Ეროვნულ გვარდიაში წვევამდელებმა დღეს სამხედრო ფიცი დადეს. დღეიდან სამხედრო მოსამსახურეები ეროვნული გვარდიის სხვადასხვა ქვედანაყოფში განანაწილდებიან და 9 თვის განმავლობაში იმსახურებენ. ფიცის დადებამდე რეკრუტებმა საწყისი საბრძოლო მომზადების ისეთივე კურსი გაიარეს, როგორსაც საკონტრაქტო სამხედრო მოსამსახურეები გადიან. სწავლება 3 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და წვევამდელებმა ამ ხნის განმავლობაში ტაქტიკური, კავშირგაბმულობის, სამედიცინო, საველე და სამწყობრო მომზადებასთან დაკავშირებული ცოდნა შეიძინეს. სავალდებულო სამხედრო სამსახურის რეფორმირების პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ თავდაცვის სამინისტროს წვევამდელებს უქმე დღეების გამოყენების შესაძლებლობა აქვთ. დღესვე 12 თვიანი სავალდებულო სამხედრო სამსახური გვარდიის 20 სამხედრო მოსამსახურემ დაასრულა. ამიტომ მათ საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელობის და მთლიანი პირად შემადგენლობის სახელით მიულოცო დღევანდელი დღე და უსურო წარმატებები ამ ღირსეულ და საპასუხისმგებლო საქმეში. ჩვენთვის დიდი პატივია შეერაღებული ძალების შემადგენლობაში ჩარიცხვა. ჩვენ გავიარეთ ათკვირიანების ისეთი კურსი, რომელიც გაგვატარეს ჩვენმა სერჟანტებმა. მათი თანადგომით და გვერდში დგომით და მათი გამოცდილების დახმარებით არაფერი არ გაგჭირვებია.